თქვენ გქონდათ საათი და მეტი დრო იმისათვის, რომ თქვენი ანგარიში, თქვენი ამ რანგში მოღვაწეობის ბოლო წელს, ბოლო გამოსვლის პირობებში ჩაგებარებინათ საზოგადოებისათვის. თუმცა თქვენ ეს შანსი არ გამოიყენეთ, ისევე როგორც სხვა შანსები, რადგან შემდეგ მოგახსენებთ. თქვენ პასუხები გაქვთ გასაცემი მრავალ კითხვაზე. მაგალითად, შეწყალებებთან დაკავშირებით, რატომ ხდება, რომ კონვეიერული სისტემით, ყოველგვარი რეალური ანალიზის გარეშე ხდება პირთა შეწყალებები, რომელთაგანაც დაახლოებით 70-80%-ზე მეტი ჟავდებული იყო მძიმიან განსაკუთრებულ მძიმე დანაშაულს და 9-10,000 პატიმრიდან თქვენ 3,600-ზე მეტი შეიწყალეთ თქვენი საპრეზიდენტო ვადის პირობებში. თქვენ შეიწყალეთ ადამიანი, მაგალითად, რომლის საქმის განხილვა არ იყო დასრულებული სამივე ინსტანციის სასამართლოში. შეიწყალეთ ოჯახის წევრი, რომელსაც 17 წლიდან მოახდევინეთ მხოლოდ 3 წელი და ეს მოხდა შესაბამისი კომისიის გვერდის ავლით. ეს ხდება იმ ფონზე, როდესაც მაგალითად დამოუკიდებელი ესტონეთის ყველა პრეზიდენტმა ერთად აღებული 10-ჯერ ნაკლები მჯავრდებული შეიწყალა, ვიდრე მხოლოდ 2017 წელს თქვენ ეს გააკეთეთ 831 მჯავრდებულზე ამ წელს საუბარი. თქვენ მიერ უკანასკნელ წლებში შეწყალებულია 95 მსხვილი ნარკორეალიზატორი. თქვენს მიერ შეწყალებული მჯავრდებულებიდან 575-მა ხელმეორედ ჩაედინა 672 სხვადასხვა სახის დანაშაული, რომელთაგან 189 მძიმე და განსაკუთრებით მძიმე შემთხვევა იყო, აქედან 40 დალადობის და ოჯახური დალადობის შემთხვევა. ამ ფონზე კიდევ უფრო დასანანია თქვენი თავის მართლება, პასუხისმგებლობისგან თავის არიდების მცდელობა და არგუმენტი, თითქოს სასტიკი მკვლელების შეწყალების მიზეზი მისი დადებითი დახასიათება იყო. აღარაფერს ვამბობ თქვენს მცდელობაზე, კონკრეტულ არ დავკონკრეტები მთლად, მაგრამ იცის ყველა საზოგადოება მამის შესახებ დეტალურად. საზარელ დანაშაულთან დაკავშირებით მსხვერპლისათვის გადაგებრალებინათ გარკვეული პასუხისმგებლობა იქით.